სასწავლის ჯანმრთელობა, მისი უსაფრთხოების დაცვა, მანამდე არც ერთი ექიმისთვის არ იყო. ჩვენ იმუნიზაციასთან დაკავშირებით, ამიტომ განისაზღვრა, რომ აი ეს ტვირთს ძალიან ხშირად მეუყვანებართ რთულ მდგომარეობა. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა ექიმს, ყველა თქვენთანაც და დაავადების გავრცელების მაჩვენებელი შეცირდა. სისანა გიორგაძე. Нино Агакелия. Аман Ферианიძე. Марина Камრიაშვილი. მოსწავლეების ჯანმრთელობასა და უსაფრთხოებაზე ზრუნვა გახლავთ ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, რამდენადაც ბავშვობისა და მოზარდობის ასაკი არის ჯანმრთელობის თვალსაზრისის ერთ-ერთი კრიტიკული და დიდწილად განაპირობებს შემდგომში უკვე ქვეყნის მომავლის ჯანმრთელობას. სწორედ ამან განაპირობა სკოლებში სკოლის ექიმის ინსტიტუტის შემოტანა. მნიშვნელოვანია, რომ ეს ინსტიტუტი განვითარდეს, თვითეული ექიმი, რომელიც დასაქმებულია სკოლაში, იყოს მზად ყველა გამოწვევისათვის. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ორგანიზაციას, რომელიც დაგვეხმარა სკოლის ექიმის გადამზადების პროგრამების განხორციელებაში, მათ პროფესიულ განვითარებაში. ამხრივ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის გაეროს მოსახლეობის ფრონტს და აი ეს პირველი დონის ტრენინგები, რომელიც ჩატარდა, იქნება სასტარტო ტრენინგი სკოლის ექიმების პროგრამის ფარგლებში. სკოლის ექიმის არსებობა სკოლაში, რომელიც თითოეული ბავშვის ჯანმრთელობის მონიტორინგს აკეთებს და ამავე დროს ხელს უწყობს ჯანმრთელი გარემოს ჩამოყალიბებას სკოლაში, მხედლობაში მაქვს მე სანიტარიული, ჰიგიენური პირობები, ბავშვის იმუნიზაციაზე თვალყურის დევნება. ჩვენ დაავადებათა კონტროლის ცენტრი, როგორც მთავარი ინსტიტუტი ქვეყანაში პრევენციული და პროფილაქტიკური მედიცინის, რომელიც რეკომენდაციებს იძლევა სწორედ ჯანმრთელი ცხოვრების წესის, ჯანმრთელობის ხელშეწყობის, სანიტარულ-ჰიგიენური პირობების შესახებ, ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან. ამ მიმართებით გვაქვს ხშირი დიალოგი ძალიან და ერთად ვცდილობთ, რომ ეს ინსტიტუტი კიდევ მეტად განვითარდეს. მოზარდების და ახალგაზრდების ჯანმრთელობის ხელშეწყობისათვის სკოლის ექიმების კვალიფიკაციის და უნარჩვევების ამაღლება საქართველოს მეცნიერების და განათლების და მეცნიერების სამინისტროს, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის და გაეროს მოსახლეობის ფონდის თანამშრომლობის ერთ-ერთი პრიორიტეტია. მოგეხსენებათ, ახალგაზრდების ჯანმრთელობა მეტად მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ მათ სრულად შეძლონ თავიანთი პოტენციალის გამოვლენა. ამისათვის კი სკოლის ექიმებს განსაკუთრებული როლი ენიჭებათ. სწორედ ამ მიმართულებით შეიქმნა სპეციალური სასწავლო კურსი ექიმებისათვის, რომელსაც ტექნიკური დახმარება გაუწია ლოზანეს უნივერსიტეტის უწყვეტი განათლების ცენტრმა. შეიქმნა კურსი, რომელიც მოიცავს საკომუნიკაციო უნარჩვევებს, მოიცავს სწავლებას, მოზარდობის ასაკის, ასაკობრივი გარდატეხის ცვლილებების, მოზარდთა ფსიქიური ჯანმრთელობის, ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრების შესახებ, რაც ჩვენ ვფიქრობთ და დარწმუნებული ვართ, ძალიან დაეხმარება სკოლის ექიმებს, რათა მათ უფრო სრულყოფილად შეძლონ თავიანთი მოვალეობის შესრულება და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დადებითად აისახება ჩვენი მომავალი თაობის ჯანმრთელობაზე.